Niderlandi samepo qavilebis kvepana. Tselitsatshi Hollandiis qavilebis mkholod ert bazarze 7 miliardi qavili eqideba. Es raodenoba sakmarisia imistis rom dedamitsaze titueul adamians tito qavili shekhdes. Titebis mindrobis kideebtan Hollandielebi gavan khebs, rata qavilebi zlieri kharisagan daitsva. Titebis pirveli bolkhebi Hollandiashi 400 tslis tsina Turkhetsdan shemoitanis. Hollandiyaში წვიმა ძალიან ხშირია, ამიტომ ადგილობრივი ფერმერები ხშირად ატარებდნენ ხის ფეხსაცმელს, ეგრეთ წოდებულ კლოპმანებს. დღესდღეობით ჰოლანდიელთა უმრავლესობა ასეთ ფეხსაცმელს მხოლოდ დღესასწაულებზე იცვლის. ჰოლანდიის ქალაქ ალკმარში გამართულ ყველის ბაზრობაზე 20 ტონამდე ყველი იყიდება. ზიდავები სპეციალური ხის ურიკებით ეზიდებიან ყველს. ზოგიერთ ასეთ ურიკაზე ყველის 80 თავიც კი ეტევა. Ყველი გაუდა სხვადასხვა სახეობა არსებობს. ისინი ერთმანეთისაგან სიძველის მიხედვით განსხვავდება. ყველაზე რბილი და ახალი გაუდა ერთი თვის დაძველების მაინც უნდა იყოს. ზოგიერთი სახეობა კი 10 თვის განმავლობაში ინახება. ჰოლანდიური ყველის კიდევ ერთი ცნობილი სახეობაა ედამი. ამ ყველის თავი ბურთის ფორმის არის და დაფარულია წითელი ცვილისებრი ფერით. ყველი ზოგიერთ სახეობას ქარხნებში ამზადებენ, ზოგს კი ფერმებში. ჰოლანდიელებს იმდენად უყვართ ყველი, რომ მათ ზედმეტ სახელად ყველის თავიანებს უწოდებენ. ჰოლანდიისა და ბელგიის ტერიტორიის უდიდესი ნაწილი ზღვის დონიდან დაბლა მდებარეობს. დაახლოებით 6000 წლის წინათ მის ადგილზე ჭაობები იყო. ყოველთვის, როდესაც ჩრდილოეთის ზღვაზე მოქცევა იყო, აქ ყველაფერი წყლით იტბორებოდა. თუმცა მხოლოდ წყლის მოქცევის კონტროლმა როდი დააკმაყოფილა ჰოლანდიელები. მათ ზღვისთვის მიწის ნაწილის წართმევას უნდათ, რათა შემდეგ მასზე მოსავალი მოეყვანათ და სახლები აეგოთ. მას შემდეგ, რაც ჯებირებით შემოსაზღვეს დაჭაობებული ტერიტორიები, ჰოლანდიელებმა აქ წყალი ამოწუმდეს და არხებში ჩაუშვეს. შემდეგ კი ასეთ პოლდერებზე თესავდნენ ბალახს და ზრდიდნენ ხეებს, რათა მცენარეებს წყალი შეესრულათ. ამბავი ბიჭზე, რომელმაც თითქოს ჯებირში არსებულ ნახვეთში თითი შეყო და ჰოლანდია წყალდიდობისაგან იხსნა, მხოლოდ ლეგენდა. დაახლოებით 400 წლის წინათ ჰოლანდიელებმა მიწების დაშრობის უფრო ადვილი მეთოდი აღმოაჩინეს. მათ სანაპირო ზოლში ქარის წისქვილები ააშენეს. როდესაც ქარიზალის წისქვილის ფრთები ბრუნვას იწყებდა, ისინი ასევე აბრუნებდნენ დიდ ჩამჩას, რომელსაც წყალში არხები გადაჰქონდა. დროთა განმავლობაში ქარის წისქვილები შეცვალა წყლის ტუმბოებმა. ზღვისაგან მიწის წართმევის პროცესი ჰოლანდიაში დღესაც გრძელდება. ერთ-ერთი გრანდიოზული პროექტი, რომელიც ჰოლანდიაში წამოიწყეს, იყო ჩრდილოეთის ზღვის ნაწილის მტკნარ ტბად გადაქცევის მცდელობა. ამისათვის საჭირო იყო ისეთი ჯებირის მშენებლობა, რომლის სიგრძე 32 კილომეტრი, ხოლო სიგანე 90 მეტრი იქნებოდა. ტბა ისელმერიის პროექტი 1919 წელს დაიწყო და ბოლომდე დღესაც არ დასრულებულა. მე-17 საუკუნეში ნიდერლანდის სამეფო იქცა ერთ-ერთ უძლიერეს იმპერიად, რომელსაც უამრავი კოლონია ჰყავდა. ჰოლანდიელი ვაჭრები ამერიკასა და შორეულ აღმოსავლეთის კოლონიებში მოგზაურობდნენ. სამშობლოში მათ ჩამოჰქონდათ თამბაქო, შაქარი, აბრეშუმი, ჩაი, სანელებლები, ალმასები და ფაიფი. 1625 წელს ჰოლანდია მსოფლიოს ხომალდების უმეტესობას აკონტროლებდა. თავად ჰოლანდიელებს მოჰყავდათ ტიტები, რომლებიც იმ დროს ძალიან ფასობდა. ამ ყოვლის ერთ ბოლქში იძლეოდნენ ხორბლის 2 ტომარს, 2 ცხვარს, ღვინის 2 კასვს, საწოლს, ტანსაცმელს, 4 ძროხას, 8 ღორს, ლუდს, კარაქსა და ყველს. ჰოლანდიელები ასევე კარგი მეთევზეები იყვნენ და ზღვის პროდუქტს მეთევზეთა ბაზრებში ყიდნენ. დაბალი მიწების მცხოვრებლებს ძალიან უყვართ ველოსიპედები ცეირნობა. ჰოლანდიაში 14 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და დაახლოებით 12 მილიონი ველოსიპედი მოითხლება. ასე რომ ველოსიპედი თითქმის ყველას აქვს. საქონლის ადვილად გადასატანად ამსტერდამის მკვიდრებმა ბევრი არხი გათხარეს, სახლებს კი ამ ხელოვნური არხების გასწვრივ აშენებდნენ. ქალაქში არ იყო ბევრი თავისუფალი ადგილი, ამის გამო 10 მეტრზე განიერი სახლის მშენებლობა აკრძალული იყო. სწორედ ამიტომ ამსტერდამის ყველა შენობა მაღალი და ვიწრო იყო. ასეთ სახლებს ძალიან ვიწრო კიბეები ჰქონდათ, ამიტომ ბინაში ავეჯი პირდაპირ ფანჯრებიდან შექმნათ. ამის გამო შენობის წინა მხარეს ამაგრებდნენ კაუჭებსა და შკიპებს.